მოვა გუნდი შეიქმნა და უკვე განსხვავება იმასთან რომ მოვა ნახოთ ასევე ინტენსიური ვით უმეტეს ყველაში შეიძლება ეკონომიკური განვითარება საუბრობდეს რომ კონკრეტ ფუნქციონირა და საკუთარი მიზნებისთვის სახელმწიფო პოლიტიკა მე მგონი ყოველასათვის ცნობილია is the good partner of the ministry in but this is the history this is the story you will tell მასშტაბური განათლების რეფორმების კონტექსში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია ეროვნული სასწავლო გეგმის განვითარება. რამდენადაც სწორედ ეს დოკუმენტი გახლავთ ზოგადი განათლების ფუნდამენტური დოკუმენტი. ეროვნული სასწავლო გეგმის განვითარებაში პარტნიორული თანამშრომლობისთვის გვინდა მადლობა გადაუხადოთ გაეროს ბავშთა ფონდს, ასევე ესტონეთის განათლების სამინისტროს, ფონდ ინოვეს და ესტონეთის საელჩოს. მათ პარტნიორული ურთიერთობების ფარგლებში საკმაოდ მნიშვნელოვანი ექსპერტული დახმარება გაგვიწიეს და ის პროდუქტი, რომელიც დღეს დაიდო, არის მათი დამსახურებაც. გვინდა გითხრათ, რომ ჩვენ დღეს შევაჯამეთ პროდუქტის მნიშვნელობა, მისი ხარისხი, სად ვართ დღეს და რა მიმართულებით უნდა მიმუშაოთ მომავალი თანამშრომლობის განვითარების კონტექსტში. თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება, ჩვენ ორიენტირებული ვართ უკვე საბაზო და საშუალო საფეხურის ეროვნული სასწავლო გეგმის განვითარებაზე და რა თქმა უნდა, მომავალშიც ეს თანამშრომლობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. We have had this collaboration. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ გვქონდა წარმატებული თანამშრომლობა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, ესტონეთის განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან და გაეროს ბავშთა ფონდთან უკვე 3 წელია. უმნიშვნელოვანესია ეს პროექტი და ზოგადად პროცესი, რადგან ეროვნული სასწავლო გეგმა აყალიბებს ჩვენი ბავშვების მომავალს. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი გამოცდილება ქართულ კოლეგებს გავუზიარეთ წარმატებებისა თუ დაშვებული შეცდომების შესახებ. მე ვარ ამაყი, რომ ვიყავი ამ პროცესის მონაწილე. Estonian embassy is very proud to Estonian საელჩო ამაყობს, რომ მქონდა შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს საქართველოს საგანმანათლებლო სისტემის რეფორმებში. პრეზიდენტმა გამოაცხადა 2017 წელი განათლების წლად. ეს აჩვენებს, რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს ამას მაღალ პოლიტიკურ დონეზე. ეს ჩვენ გვაძლევს რწმენას, რომ პროცესები წარმატებული იქნება. რაც შეეხება პროექტს, 3 წელი გვქონდა შანსი გვემუშაო ქართულ პარტნიორებთან ერთად, რაც წარმატებულად შეფასდა ესტონელი და ქართველი ექსპერტებისგან და გვაქვს იმედი, რომ ეს თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. UNICEF is very proud to be part. UNICEF-ი ამაყობს, რომ არის განათლების რეფორმის მნიშვნელოვანი თანამშრომლობის მონაწილე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ესტონეთის მთავრობას შორის. მნიშვნელოვანი მიღწევა ეროვნული სასწავლო გეგმის განვითარება, რაც გვაძლევს იმედს, რომ თითოეული ბავშვი განავითარებს მის მაქსიმალურ პოტენციალს. ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი, რადგან თქვენ ქმნით ბავშვების მომავალს.